ესე იგი 36 წლის შემოდგომაზე დაიჭირეს და გაზაფხულიდან დაახლოებით ესე ყვებოდა დედა იყო ერთადერთი ახლობი მემკვიდრე, რომელიც დადიოდა ციხეში ეგრეთ წოდებული ბერედანჩების მისადამად. და საცვალში, რომელსაც იღებდა დაახლოებით აპრილიდან, შეამჩნია ესეთი ცვლილება, რაღაც დაობებული იყო ზემოდან, ხოლო ნაკეცები იყო კატკატა. ესე იგი რაღაცა ისეთ გარემოში იყო დამყოფი. მალაქია, რომ ესეთი მდგომარეობა იყო ამ საცვლების და რატო ვამბობ ამას? როცა ამ საქმეს გაეცნოდეთ ამ სამ ტომს, იქ რასაც ბრალად ცდებდნენ, რომ არის ტერორისტული ანტისაბჭოთა დაჯგუფების ხელმძღვანელი და სხვათა შორის უნდა ეღიარებია, რომ ივანე ჯავახიშვილიც იყო ამ ტერორისტულ ორგანიზაციაში თურმე. და ის უარყოფდა ამას ყველაფერს, ამბობდა, რომ არა, ეს ასე არ არის. რა უქმეს მერე რაცნელი გამოსაცნობი არ არის. აი დაახლოებით გაზაფხულიდან ჩვენებები შეიცვალა ხელწერა. უკვე არა დარწმუნებული ხელნაწერი ოჯახი. სხვა ფერის მეუნით და სხვა ხელწერით ჩამატებული ადგილები ნახადებიდან და აღიარება ყველაფრის, რომ იყო ტერორისტული ორგანიზაციის წევრი, ასე შემდეგ. და ერთი ჩვენება არის ესეთი, აი ამ ტომშიც არის დაბეჭდილი, ზედამხედველის. 20 წლის წინ ჩვენს ახლობელ ოჯახთან ფიზიკოსებთან მივიდა ერთი კაცი და უთხრა, რომ მე ვიცი, რომ თქვენს სამთავროში ისიცნობთ და ერთი რამე მინდა გადასცეთო. მათ ესახი იყო შორეული. 37 წელს 17 წლის ბიჭი ვიყავი და ზედამხედველად მუშაობდიო ციხეში. და მიყენებული ვიყავი აი ამ მილს მალაქია ტოროშევიძე, სადაც ცხელი ჰაერი გადიოდა და ისე ცხელოდა, რომ რაღაც საშინელება ხდებოდაო. მე ვიყავი ზედამხედველი. იმის გვიში მოაჩხარებდა ხმა იწერება. მომეცება. და იქით გაიწა. მომეცება სტროები. და მეც შემოწმებელი მყავდა პერიოდულად ეს ადამიანი ჩაივლიდაო. და რომ ჩაიარა და გამოვთვალე, როდის მობრუნდებაო, კიდე ფორტოჩკა იყო იქო და გამოვაღეო ისო. და უტანელი სიცხე იყო და უცებ მესმისო ხმა წნელო. მე აღარაფერი მიშველის, თქვენ თავს დაუფრთხილდით. აი ესეთი რა მაინტერესებს, ანუ მალაქია ტოროშევიძის და ამ ჯგუფის, რომელიც განიხილებოდა ამ ეგრეთ წოდებული ტროცკისტული ანტისაბჭოთა ცენტრის ხელმძღვანელებად, ნუ გამონაკლისი იყო, იმიტომ პრინციპში ამ პერიოდიდან 37 წლის ზაფხულიდან დაიწყო ეს მასობრივი ტალღარება, ეს მათი სასიკვდილო განაჩენი გადად კომუნისტში გამოქვეყნდა უმაღლეს სასამართლოს. ანუ და ხომ არის ან ოჯახის რეაქცია, ან როგორ იმოქმედა ამ ფაქტმა? ვიცი, დედა გაჩერდა გაზეთის კიოსკთან, რომ იყიდა გაზეთი. და იდა ახვერდება იყო ასეთი ქალი, რომელიც შემდეგ ფეთუსე ორახელაშვილთან და აი ჯგუფთან ერთად იყო 10 წელი გადასახლებაში, ეტაკა ხელში. და ნიპაკუპაიცია თუ გაზეთო მითხრაო. და იქ იყო, რომ განაჩენი სისულეშია მოყვანილი. ეს იყო ივლისი 37-ის. აი ესე გაიგო დედა მესამბაბი, რომ მამამისი წინადღით დახვრიტეს. და ამათეს ამ თქვენებოთ, რომ მარტო სუსანა იყო დარჩენილი, ვინც ცდილობდა გაერკვია მამისას. ანუ ოჯახში ამ პერიოდში დანარჩენი წევრები დაპატიმრებული იყვნენ უკვე თუ რაიმე სხვა მიზეზით აღარ? მალაქია წაიყვანეს 36 წლის 9 ოქტომბერს. რამდენიმე დღის შემდეგ 13 ოქტომბერს დააპატიმრეს მინადორა.
და 26-ში თუ არ ვცდები, 26 ოქტომბერს უფროსი ვაჟი გოგი. და ესეთი რაღაც მოხდა, მინადორას დასაყვანად მოვიდა, არ ვიცი, ახლობელი იყო, აბაშიძე იყო გვარად, ენკავედეშნიკი, გონი ლევანი. არ ვიცი, ნათლული იყო, ნათლის შვილი, რაღაც ნათლის ხსენება იყო. და წამოდი მინადორაო, ენკავედეშნიკი და წაგიყვანო. რა იყო, კაცო, მიჭერო? არა, მაჩვენე ორდერიო. არაო, ისეო, სალაპარაკო თუ და წაგიყვანო. კარგიო, ეს თბილები წამოიღეო, ლეიბი მიჭერო, ორდერი მაჩვენე. არ მიჭერო. მაშინ არ წამოვიღე თბილებს. ეს კიდეუბნება თბილები წამოიღე. ლევანი ვერ უგედავს ეთქო. და რა გაუკეთეს, ეს გამოუგზავნეს, ხედავ. და დედა მე გავგიჟდიო, თან 4 დღის წინ, ეს გადავიტანეთ ჩხრეკა, ყველაფერი. სკერკეტი კაკალით გასო და სარკეში იყურება და შლაპაზე ბანძიქს ისწორებდაო კიდეო. მე გიჟდებოდიო სულ ერთი არ არის უკარა. წავიდა ბებია და მე მეორე დღეს მოუხდა დედასთან ძალს წასვლა ლეიბებით, შუბებით და ყველაფერი. და ამ ლევანმა რაღაცნაირად გააკეთა ისე, გაასახლეს ბებია. გაასახლეს შუაზღვაში. რალაც წაუყენეს ანტისაბჭოთა საუბარი კისლავოდსკში. იმ ზაფხულს იყვნენ კისლავოდსკში. მალაქია და მინადორი. და იქ საინტერესო ის არის. ბერიას დეპეშა მიიღო მალაქია მაგისტრში კისლავოდსკში. გამოჯამრთელდით, რადგან დიდი სამუშაო გელით. და რო ჩამოვიდა, აი სექტემბრის დადგენილება უკვე გააქვთ ესა? ეს ერთმანეთ. უკვე სექტემბერში გადაწყვიტეს, რომ და შემდეგ დამტკიცებულია ნოემბერში, როცა ის უკვე დაჭერილია. აი ესეც აი აქ უკვე მე ნოემბერში. ანუ პრინციპში 36 წლის შემოდგომიდან იწყება, ანუ თავარი ასე ვთქვათ. ხო, უკვე მას უთხრეს, რომ დაბრუნდა სექტემბერში, მალაქია იგებს, რომ ის ეჭვის ქვეშაა. და ის დაბუდო თორმე დერეფანში შეირნობენ თავის არც სამსახურობენ ბოლო წამში და რაღაც ჩაუარეს, რომ არ შეხედე რომ აღარც გვესალმებიანო. ერთმანეთს გადაულაპარაკეს რომ ხო და მე ერთი სიტყვით ან დაპატიმრების მომენტში, ან ამ დაპატიმრების სერიის მომენტში ოჯახი საცხოვრობდა ტერიტორიულად. მაშინ ირიბის ქუჩა ერქვა, გვალბახთან ხანდელი მრგვალი ბაღი როა. ცხეთისა და ბარნოვის ქუჩებს შორის ესე მართლა ირიბა თავის ქუჩა. როცა მე ცხოვრობდი ქიშხოხორის ქუჩა, ეხლა მგონი ქუთათელაძისაა. 7 ნომერი, ეხლაც არსებობს ის სახლი მალაქიას და მინადორას აშენებული, დედაყვებოდა შავყურზე დაგვსვესო და აშენეს ეს სახლი. და იქ მაშინ ის იყო ტრამალები, რომ პირველი კორპუსის მერე უნივერსიტეტის აღარ იყო სახლები. და იმ სახლიდან წაიყვანეს, დედა იყო ლექციებზე და რომ მოვიდა იქიდან, რაღაც აშენებება დახვდა. გადმონგრეული ყელეიბები, გარღვეული რა უნდა ქონოდა იქ შენახული. და როგორც წესი ამ პერიოდში რეპრესიამ დაპატიმრების შემდეგ იყო პრაქტიკა ქონების კონფისკაციის, ბინებიდან გამოსახლების. ასეთი როგორც აი ქართულად არ ვიცი, შემჭიდრო უპლატნილი მოითხოვდნენ, ეს იყო 2 სართული და 8 დიდი ოთახი. თითო ოთახში შესახლდა თითო ოჯახი, დედა შესვეს ერთ ოთახში. ავეჯი კონფისკაცია მე მგონი არ მომხდარა, იმიტომ რომ როგორ უნდა ეცხოვრა მარტო დარჩენილ 17 წლის გოგოს სტუდენტს, რომელიც გამოაგდეს უნივერსიტეტიდან, იმიტომ რომ კრება იყო უნივერსიტეტში, სადაც უნდა დაეგნოთ მშობლები სტუდენტებს და არ წავიდა დედა კრებაზე და გაითხოვეს უნივერსიტეტში. მე როდის აღდგა 50 წელს დაიცვა დიპლომი. ფიზიკოსი. მაგრამ კარი გადაეკეთა ყველგან, იმიტომ რომ სერიოზულ ჯგუფებში როცა მუშაობდა, იქ საჭირო იყო ყოველთვის, ვიცი ქართულად, დოპუსკი აგებდა და ყოველთვის უარსებულებდა და მე პედაგოგიური იმას მიყვო ხელი.
ანუ მიუხედავად უკვე 56 რეაბილიტაციების და ამ პროცესის მე გვიანი იყო ძალიან. ხო, არა, ეს დოპუსკს არ აძლევ. მიუხედავად მე მახსოვს jalbuzზე ვიყავით, jalbuzის ექსპედიციაში შელებდე რამდენიკაშვილის. მუშაობდა იქ ლაბორატორიაში და მე და ნანიკო შენგელაია შვილები ვიყავით, ნანი ჩემზე დიდი იყო და მივლიდა მე ბაქრა სამწას. და მე არ მიიღო ეს დოპუსკი, მე მეორეთაც ვიყავით, მაგრამ აი მეცნიერებაში ვეღარ იფუში. და ანუ გიორგისა და ლევანის შემთხვევაში ამათი გიორგი ხო დაიჭირეს 21. ანუ რა საქმიანობდნენ, რას გიორგი, აი ისეთი საინტერესო საბუთი მაქვს ერთი. ჩემთვის ესეთი იყო, რომ ვაჩვენებ ირაკლისაც. გიორგი დაიბადა 1906 წელს ჟენევაში, რომ მინადორა იქ იყო, აი ეს მინადორას ბიოგრაფია მაქვს მთლიანად, რაც შევწერი ამ მეგრიფა. 1901 წელს წავიდა ჟენევაში. ამაზე მე ვილაპარაკობ? ხო, არ არის. და გიორგი იქ დაიბადა. და იქ იყო 1914 წლამდე იქ იყვნენ მინადორაც და გიორგიც, მალაკია მიდიმოდიოდა და წამოსული და დაიწყო ომი. და რაღაცა შორიგზის მოვლით ეგენი საქართველოში დაბრუნდნენ. იტალიაში დასხდნენ გემზე და ხმელთაშუა ზღვით და მერე ოკეანით არხანგელსკში აღმოჩნდნენ, იქიდან პეტერბურგში ცოტა ხანს დარჩა იქ მინადორა რამდენიმე დღე და ჩამოვიდა ეს საქართველოში. გიორგი მე ისწავლა ეკონომიკის ფაკულტეტზე, ფინანსისტი, ეკონომისტი იყო და უცებ 23 წლის ასაკში აღმოაჩნდა ხმა. ტენორი. და წავიდა პეტროგრადში. იქ იცით ჯგუფში იყო ოდისეი დიმიტრიადის და ჟენია მიქელაძის მეგობრები იყვნენ მისი. და რო დაბრუნდა, ვერ მოასწრო, რამდენიმე ის იყო დებიუტი, რამდენიმე პარტიის შესრულება. მოასწრო და დაიჭირეს. და რო დაიჭირეს, რაღაცა ხანი დაყო ციხეში და მერე გადაიყვანეს და ვლადიმირის მქონე. აი რომელი იყო ვლადიმირში და რომელი ვოლოგდაში აღარ მახსოვს ლეო თუ გოგი. და გოგის გასახლების დღე რო იყო და გავაცილეთო ჩვენ დედამ თქვა სადგურს ისე ვაგონებში მისმა მეგობრებმა ისე რომ არ თქვეს მაშინ იყო რუპორები და რადიო ქუჩაში იყო დიდი ისინი და ცნობები ყველაფერი მთელი დღე გოგის ხმა იყო მაგის სიმღერას ვდარდნო სხვადასხვას და მთელ ქალაქში თბილისში მღეროდა გოგი ტოროშელიძე. თქვენ საუბრისას წერილიც ახსენეთ, რომელიც თითქოს გადასახლების ადგილიდან გამოდის. არა, გზიდან ტელეგრამა და ეს მოვამზადე, ხო? Ai, из Воронежа. Еду благополучно, целую всех Гоги. Წარმოგიდგენია და ამასობაში გუშინ ვიპოვე არასოდეს მე ეს არ მენახა. ეს არის ოპერის და ბალეტის თეატრის პროგრამა 35 число год. აიდა და ვინ ასრულებს, ხედავთ, პეტრე ამირანიშვილიც არის, ამონასრო ეთიოპიის მეფე და აი შიკრიკი დაწყალი გოგი. გოგის სურათებიც მაქვს თუ და გაინტერესებს. და კიდევ ნახე ასეთი ოპერის სახელმწიფო თეატრის დირექტორის ბლანკზე სარეჟისორო სამმართველოს წერილ 30 მარტისთვის ბოშათა ბარონში ზიგანსკი ბარონ შეიყვანეთ უსათუოდ ტოროშელიძე. შემდეგ დაუყოვნებლივ მიეცით აბესალომის პარტია. შეწყვეტილი ცხოვრებები და რამდენი მილიონი ადამიანი ასწავლდა. აი სუსანამ როდის გაარკვია თქვათ გოგის და ლევანის ბედი, აი მამისგან განსხვავებით როდის და ბებია რომ დაბრუნდა 14 წლის შემდეგ დაიწყო ზრუნვა რეაბილიტაციაზე. როდესაც უკვე გამონათდა ასე ვთქვათ. ისაჩესტო. და მე მახსოვს როცა მოვიდა ასუხი მოიძია ესენი ვოროშილოს მიწერა წერილი მიიღო 14 წელს. მაშინ იყო სერია რეაბილიტაციების.
და მახსოვს რომ მოვიდა ეს ქაღალდი და დედამ მახსოვს სამზარეულოში შევიდა დედა არ ვიცი ჩვენო თუ არა მე რა თქმა უნდა ბებია მაგარი იყო სრემლი არ გადმოვარდებოდა ერთი სოფეს ორივეზე იყო ესეთი რომ 38 წელს ერთი ფილტვების ანთებით და მეორე რაღაცით თვითონ გარდაიცვალა გოგის ყავდა მეუღლე ნინა თაქთაქიშვილი თაქთაქიშვილის ოჯახი ოტარის დედა თაქთაქიშვილი და ვაჟი ჩემი ბიძაშვილი გოგი ასევე დედამიწის წინ გარდაიცვალა ბიოლოგიასთან პატარა იყო დარჩა 6 წლის ესენი ერთად ცხოვრობდნენ დედა ქუცალი და მე წავიდა ის თავს თაქთაქიშვილებთან და ეს ერთ ოთახში იყო კარგა ხანს და ლევანის შემთხვევაში ან მე როგორც ამ ოქმიდან გავარკვიე აი ხა თქვენ ვიქნებთ რას მეტყვით ნუ ასეთ შემთხვევაში მე ის ამოწერაც არ ეს სამოლის ოქმები არის პრინციპში ძალიან პატარა არის ბიოგრაფიული მონაცემები ბრალდება და შემდეგ ნახია სხვების სადღაც რუსების ანუ ეს არის 38 წლის 25 აპრილი სხვათა შორის ხო ეხლა ხვდები რატო არის რომ საქმე აგრიცხვად დგას ეგრეთ წოდებული DTO-ში ანუ დაროჟ ტრანსპორტული ატზელი NKVD ანუ საგზაო სატრანსპორტო განყოფილებიდან არის ეგ საქმე აღძრული როგორც ჩანს საქმე რაღაც მინიმალური შემცველობით სისხლის სამართლმსაქმეობასაც იყო, მაგრამ მე ამ ხანძრის მერე განადგურდა. ანუ არის შემთხვევები, როცა ტროიკის ოქმი, მარტო ოქმი არის და სხვა არაფერი ადამიანს, იმიტომ რომ რეალურად დაიჭირა დაიჭირის ტროიკამ გადასამართლა ან დახვრიტეს ან გადაასახეს, მაგრამ არის შემთხვევები, როცა იყო მანამდე სისხლის სამართლის წარმოება, საქმე არსებობდა და შემდეგ უკვე ტროიკაზე გაიტანეს ეს განსახილვება. ამ შემთხვევაში როგორც ჩანს საქმე არსებობდა, იმიტომ რომ აქ საქმის ნომერიც არის და ამ DTO-ს ხსენება, ანუ მანამდე როგორც იყო დაპატიმრება. შემდეგ არის აი ბიოგრაფიული მონაცემები 16 წელს დაბადებული, ქალაქი სამტრედია, ქართველი. ხო, ამ ეს სიზუსტე ამ შემთხვევაში ხშირად არ ემთხვევა წლები და საბიოგრაფიული. აი, ეს სწორედ რო დაბრუნდა, ცოტა ხანი სამტრედიაში მუშაობდა მინადორა. სანამ კიდე თბილისში დაბრუნდებოდა. ნუ შემდეგ ეროვნული ქართული საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის მოქალაქე, მოსამსახურის ოჯახიდან სოციალისტი. წარმოშობა მამა რეპრესირებული პირველი კატეგორიით, ანუ ეს დახვრიტეს ნიშნავს როგორც ხალხის მტერი, ანუ დაქორწინებული არ არის და არის თბილისის ტრანსპორტის ინჟინერთა ინსტიტუტის მესამე კურსის ყოფილი სტუდენტი. თბილისში თუ რაღაცას ეძახა. TBIIЖT. ხო, TBIIЖT რაღაცას ეძახა. ყოფილი სტუდენტი, ყოფილი კომკავშირის წევრი, გარეცხული ანტისაბჭოთა და კონტრრევოლუციური აგიტაციის გამო ნასამართლებელი და ძიებაში მიცემული არ ყოფილა. ეხლა ბრალდება, ანუ ორპუნქტიანი ბრალდება. პირველი პუნქტი რომ გადაბირებული იყო კონტრრევოლუციურ ფაშისტურ ჯგუფში, მაღალაშვილის ჯგუფში, ეს მაღალაშვილი ჯერ არ გამდგოვია ვინ არის, ეთქმა მისი ჯგუფელი იყო ან კურსელი ან რაღაც ნაცნობი და მეორე ბრალდება ეწეოდა კონტრრევოლუციურ და ანტისაბჭოთა აგიტაციას და პუნქტების შემდეგ A NKVD-ის ორგანოების დისკრედიტირება, B პარტიის და მთავრობის ხელმძღვანელთა დისკრედიტირება, ასევე წაღიან ბრალდებში ტოროშელიძე თავის სრულიას უნდა ამნაშავეთ, ეს ძნელი წარმოსადგენი არ არის რატომ. ესე იგი, ამჟამად იმყოფება, ან დაპატიმრებული ყოფილა 37 წლის 13 სექტემბრიდან. ანუ ეს თითქმის 9 წელიწადი გამოდის. არა, მე თქვენ გეტყვით რა შეასაქმე, ხო? მე არ ვიცოდი როდის? აქ წერია 13 1937 წლის 13 სექტემბერი ლეო დააპატიმრეს. ეხლა გეტყვით სად დააპატიმრეს? ბებია რო გადაასახლეს, ამან დედის გარეშე ვერ გაძლო და გავარდა ეგრევე შუაზიაში და იყო მასთან ცხოვრობდა, ის მუშაობდა 3 თვის მერე 5 წლით დააპატიმრეს მინადორად და იქ აიყვანეს ლეოც. უკან ჩამოიყვანეს თბილისში. კი, ეგეთ შემთხვევები იყო, რომ რუსეთში და ოლქებიდან იყო დაპატიმრების აუტანელი და თქვა, რომ ვაფრთხილებდიო ციხეში რომ მივდიოდით ამ პირდაჭებით. გეცი ხმა არ ამოიღო, არა მე ის არაფერს არ მეუბნებოდა და შევდივდო მე და ბრძალით ასე.
ხედავთ ცენტრში დგას ეზოში, ლეო 100 კაცი ყავს შემოხვეული და გადაგებს და აგინებს აშკარად. არაფრის გულისთვის იჭერდნენ მაშინ ხალხს. ეს აი დამოკიდებულებას გამოხატავდა თუ დედამ თქვა რომ პირველივე დღეს რატო არ მოკლეს მოკლესო. აი ესეთი სტრანე ტიპი იყო რა. საზიზღრებო. ამას იზამდა. არის რომ მოხსენებელი არის ცაგურია, ამ დეტევოს მეოთხე განყოფილება, ანუ უშროების ლეიტენანტი. დახვრეტა აქ მიშილი, ანუ როგორც წესი მეორე დღეს ხვდენ ესეთ შემთხვევაში და ნუ ტროიკის შემადგენლობა თავმჯდომარე ქობულოვი, წევრები წერეთელი და ტალახაძე და ლევან მორეზო. ეს არის ლევანზე რაც ამ ეტაპზე მას. ხო, და ჩვენ მივიღეთ ესეთი რეაბილიტაციის გაყალდი, რომ გარდაიცვალა ჩვენც ესე გვაქვს ნიუსაცხო. და ეს არასოდეს არ გვერდა ხა ეს. ტალახაძე ხო ის ზამი. ტალახაძე, ბოგდან ქობულოვი, ილარიონ ტალახაძე, შალვა წერეთელი და ალექსანდრე მორეზოვი მდივანი. ხედავ შენა. გაიცადა სუსიკოს ცოტა. სუსანა ამბობდა რომ როგორ ვინახო რაღაცაზე როცა ხედავ ჩემი ძმა პატარა. 20 წლის იყო. 21 ალბათ. 15 წელს, 16 წელს დაბადებული. ანუ პრინციპში კიდე რაღაც მინიმალური ინფორმაციის პოვნა შეიძლება. მე ეხლა წეს უნდა უჩივლოთ ეროვნულ არქივს, იმიტომ რომ რეაბილიტაციის მასალებთან არ ვიშვებენ სამუშაოდ, იმიტომ ეს პირადი რაღაცები არის და არ შეიძლება რომ კვლევარმა და ისტორიკოსმა ნახოს ეს ოჯახის ან სრული აბსურდი არის რა. უბრალოდ ადრე მქონდა ჩანიშნული, რომ არსებობს დადგენილება ლევანზე უმაღლეს სასამართლოს რეაბილიტაციის ცნობა. ანუ ცნობა როგორც წესი არის ერთი ფურცელი, რაც წერია, რომ გასამართლმა და ამ დროს ბრალდება ესა და ეს და ბრალდება არ არის რეაბილიტირებული, მაგრამ იმას აქვს შენ პროკურატურის მომზადებული, ესე ქვია, საფუძველი, რომელსაც ოჯახთან არ უნდა მისულიყო და არის ან ერთი ფურცელი, ან ორი, ან საქმიდან გამომდინარე შეიძლება 10-11 ფურცელიც იყოს, გადასინჯვის, აი მინანდორაძეს გაჩვენებთ როგორ ის არის. საქმის გადასინჯვის ის წერია, რომ რა ბრალდებები ქონდა, იყო თუ არა საფუძველი ქონდა თუ არა ამ ბრალდებას, შესაბამება თუ არა შემდეგ სასჯელი ამ ბრალდებას. 56-ში 55 რეაბილიტაციები როცა დაიწყო. იქ გაცილებით მეტი ინფორმაცია ამ ტროიკის ოქმის და იმ სპრავკასთან შედარებით, სადაც უბრალოდ არაფერი არ არის გარდა თარიღებისა, რომ ამ დროს დაიჭირეს, ამ დროს გაასამართლეს ეს მინუსაჯის. და როდის არის ლეოს ისა? დახვრეტის ისა? 25 აპრილი 38 წელი. სავარაუდოდ მე არ გადამიმოწმებია ცალკე არის სასჯელის სისრულეში მოყვანის ოქმები, ანუ როდის დახვრიტეს ტროიკის გასამართლება. დახვრეტ როგორც წესი მეორე დღეს მოყავდა სისრულეში. ანუ როგორც წესი 83% იყო სულ, ესე იგი არცად არ წაუყვანიათ ეგ. თბილისში იყო? კი. ეგ არ ჩანს აქედან. ანუ გასამართლა ნამდვილად თბილისში და აქ არის, ანუ ტროიკამ აქ გაასამართლა შესაბამისად სასჯელის აქ მოეყვანეს ალბათ ისე. რადგან დაპატიმრებულია სადაც ნახევარწლით წინ და თქვენ ეგეც ცნობა გაქვთ, შეიძლება ამ რეაბილიტაციის მასალიდან მოვიდა კაცი ჩემთან, აი ესე გამიარაო დედამ. ჩამიარაო. თქვენ თუ იცით რომ თქვენი ძმა აქ არის და გაიარაო. მე გამოვედი და ერთად ვიყავით საქმეში და გაიარა. მივედით 2 დღე და რამე ვიდექეთ რიგში. ნეტოდ დაგოვა და მოვიხურეს. არც ერთხელ არ ითხრეს რომ აქ არის. რატომღაც ლეოზე. შეიძლება ის ლეოზე უთხრა იმან? ლეოზე, მე და ლეო ერთად ვიჭერთ. აბა გოგი იცოდა რომ წავიდა და წავიდა. ან რასაჭირო იყო ამდენი თუნდაც საწვავის ხარ, ისე აქ ხო დაიჭირეს. მე ვლადიმირის ციხეში გადაიყვანეს. არის ხო იხარჯება და იქ თუნდაც აი რაღაც ბურდას რა აჭმევდნენ. და მე იქ დახვრიტეს. მილიონობით ადამიანი. დღემდე ვერ გამიგია რა მექანიზმია მაინც ეს. და უკვე როდესაც რეაბილიტაციის პროცესები დაიწყო, გარდა ამ სპრავკისა და იმის, რომ უდანაშაულები უნდა დაიხდნენ, მეტი არანაირი ინფორმაცია ვერ მოახერხეს, რომ გაეღვიათ. არა. არც ირკვეოდა მეტი პროფერი. ჩვენ მაგალითად ისე. და ძალიან მალე 38-ში აღარც ერთი აღარ იყო.
და თქვენ შეწყვიტეთ აი უშუალოდ მინადორას რაც ეხებოდა, ანუ ბრალდება რა იყო აი კისლავოდში ანტისაბჭოთა საუბარი, ანუ ეს ამაინტერესებს. ეს საიდან თვითონ მესინა ამბობიდან არა იმაში წარუდგინეს ბრალდება, ეს თვითონ იგონებდა ამას, რომ მინადორას ბრალად წაუყენეს ანტისაბჭოთა საუბარი. კისლავოდსკში, უთხრეს კისლავოდსკში და მერე ბებიას გაახსენდა, ყვებოდა, რომ იქ პარკში ერთხელ სკამზე მიუჯდა ვინმე X, არ ვიცი ვინ, ნაცნობი შორეული, რომელიც ლაპარაკში გამოიწვია. ანუ ეს ხო ოფიციალური საბაბი და პარალელურად იმავე დროს, როცა იყვნენ კისლავოდსკში, მიიღო ტელეგრამა მალაქია ბერიასი, რომ კარგად გაისვენე, რადგან დიდი სამუშაო გენი. გამოჯანმრთელდით, რადგან ამი ლიჩიცება ეხლა ხო ეგ სამუშაო. რომელი წელი იყო? 36 წელი